Israelis საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით, Israelis დიპლომატიური წარმომადგენლობები მოკლევადიანი გაფიცვის შემდეგ მთელ მსოფლიოში მუშაობას 1 ნოემბრიდან განაახლებენ. Გაფიცვა დასრულდა, ყველა საელჩო 1 ნოემბრიდან გაიხსნება, წერს სამინისტროს პრესსამსახური. Მისივე ინფორმაციით სასამართლომ გადაწყვიტა, რომ Israelis ფინანსთა სამინისტრომ და საგარეო საქმეთა სამინისტროს პროფესიულმა კავშირებმა პრობლემის გადაწყვეტა 25 დღის განმავლობაში უნდა მოახდინონ. Შეგახსენებთ, Israelis დიპლომატიური მისიები 4 შაბათს გაიფიცა. Მიზეზად ფინანსთა სამინისტროსთან არსებული დავა სახელდება.